ვარ ელენე კონცელიძე 10 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა, სურვა და კითხვა. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს კითხვა. კითხვა შემეყვარდა ბავშვობიდან, რადგან როცა პატარა ვიყავი დედა სულ მეკითხავდა წიგნებს. და როცა უკვე სკოლაში შევედი და კითხვა ვისწავლე, მე თვითონაც რო კითხულობდი, ძალიან მომეწონა ყველა წიგნი. ახლა მოგს დაახლოებით წაკითხული 30 წიგნი. ჩემი აზრით, მთელი ცხოვრების განმავლობაში წავეკითხავ 500 წიგნს. ჩემი საყვარელი წიგნია საიდუმლო შვიდეული. ამ წიგნის შვიდივე ტომი წავეკითხე შაშან წინ ზაფხულში. წიგნების პერსონაჟებიდან მინდა ვგავდე ჰარი პოტერს. ჩემი საყვარელი მწერალია იაკობ გოგებაშვილი. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი კოსმოსზე. მე რომ ასეთი მოცემულობა მქონდეს, რომ ვიღაცასთან ერთად უნდა გავფრინდე კოსმოსში, გავფრინდებოდი ჩემს ძმასთან ერთად. წიგნის კითხვა ადამიანს უმატებს ჭკუას და აუმჯობესებს მის ლექსიკას. სულ მიყვირს და მეწოდება ის ბავშვები, რომლებსაც წიგნის კითხვა არ უყვართ. კითხვის დროს ჩემი კომფორტის ზონა არის ასეთი. ღამე, როდესაც დასაძინებლად მივდივარ ჩემს საწოლში, კომფორტულად ვჯდები და კითხულობ დაახლოებით 1 საათი. სახლში მაქვს ჩემი პირადი ბიბლიოთეკა, წიგნებს ვარჩევ მე და უმეტესად წიგნებს მყიდულობს მამა. ასევე მიყვარს ცეკვა და უკვე 2 წელია ვცეკვავ ანსამბლ დარსამაში. თავიდან დედამ შემიყვანა ცეკვაზე, მე არ მინდოდა, მაგრამ როდესაც უკვე დავიწყე ცეკვა, ძალიან შემიყვარდა და ახლა სიხარული დავდივარ ხოლმე ცეკვას. მახსოვს პირველი დღე ცეკვაზე რომ მივედი, მასწავლებელმა დამაყენა ერთ ადგილას და ბავშვები, რომლებიც უკვე დიდი ხანია დადიოდნენ, კარგად აკეთებდნენ რაღაც ილეთებს და მე შევეცადე მიმებაძა მათთვის. თავიდან ილეთებს სწორად ვერ ვაკეთებდი და ცოტას ნერვიულობდი. შემდეგ ბავშვებსაც დაუმეგობრდი და მასწავლებელიც კარგი გამოდგა. ასე გადავლახე პირველი ბარიერი. ცეკვაში ყველაზე ძნელი არის ბრუნების გაკეთება. აი ეს დადგები და უნდა გააკეთო ბევრი ბრუნი და წინ უნდა წახვიდეთ. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ილეთია ეს 1 2 3 4 5 6 7 8. უკვე ორჯერ მქონდა კონცერტი და უფრო კარგად დამამახსოვრდა მეორე კონცერტი. იმიტომ რომ წავედით ბულგარეთში, გზაშიც ძალიან ბევრი ვიხალისეთ და თან კონცერტზე გავიმარჯვეთ. სარეპეტიციო დგვაცვია შავი ტანსაცმელი, მაგრამ ისე მაქვს მთიულურის ფორმა. მე მინდა მქონდეს ასეთი საკონცერტო კაბა. უნდა იყოს გრძელი, ხელებიც მინდა ჰქონდეს გრძელი, მორთული უნდა იყოს ქართული ორნამენტებით და ასევე ჰქონდეს ძალიან ლამაზი თავსაფარი. ჩვენს ანსამბლში გოგოებიც ცეკვავთ და ბიჭებიც. ჩემი აზრით, გოგოების ცეკვა უფრო ძნელი. იმიტომ რომ გოგოებს უმეტესად ცერებზე გვიწევს დგომა. უახლოეს მომავალში დაგეგმილი გვაქვს კონცერტი ბაკურიანში. ჩემი გეგმა ცეკვასთან დაკავშირებით არის ასეთი. ვაპირებ, რომ ცეკვა გავაგრძელო სკოლის დამთავრებამდე. შემდეგ, რა თქმა უნდა, სულ მეყარება ცეკვა. დარწმუნებული ვარ, ჩემს ქორწილში აუცილებლად ვიცეკვებ. ელენე დამარქვა დედამ და ჩემი სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ელენე რომ არ მერქვას, ალბათ მერქვეოდა სალომე. ჩემ შვილებს დავარქმევ მართას, თაკოს და გიორგის. როგორც მახსოვს, ხატვა დავიწყე 3 წლის ასაკში. შემდეგ დავდიოდი ხატვის წრეზე და ახლა შევედი სამხატვრო სკოლაში. მახსოვს პირველი დღე, როდესაც მივედი სამხატვრო სკოლაში და ჩავაბარე გამოცდა. ნერვიულობდი და ბოლომდე დარწმუნებული არ ვიყავი თუ ჩავაბარებდი. სამ დღეში მოვიდა დადებითი პასუხი და ისე გამიხარდა, რომ სიხარულისგან დავფრინავდი. ჩემი აზრით, ხატვაში ყველაზე მთავარია ფერების სწორად შერჩევა. ჩემი საყვარელი ფერია ცისფერი და არ მეყვარს შავი. ყველაზე ხშირად ვხატავ პორტრეტებს. ფოთაშორის ბევრჯერ დამიხატავს ავტოპორტრეტი და კარგიც გამამსვლია. ახლა მაქვს 50-მდე ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ, იმიტომ რომ ვაპირებ ხატვა დიდი ხანი გავაგრძელო და ვაპირებ შევადარო როგორ განვითარდი. ჩემს ნახატებში მაქვს ერთი გამორჩეული ნახატი, რომელზეც ხატია ნატურმორტი, ძალიან ლამაზი ჯამი, გამჭვირვალე, შიგნით ხილი აწყვია, ირგვლივ ფერადი შტრიხები აქვს და ძალიან მომწონს. ერთხელ სახლში მოვაწყო ჩემი ნახატების გამოფენა, რომელსაც ესწრებოდნენ ოჯახის წევრები. ჩემი ნახატები არ გამეყიდია, მაგრამ გამიჩუქებია. მეც მეყვარს საჩუქრებს, რომ ჩუქნიან. ჩემი ოცნების საჩუქარია მქონდეს ძალიან ბევრი და საინტერესო წიგნი. ახლა რომ კარგი მხატვარი ვიყო, ჩემს პერსონალურ გამოფენას ვისურვებდი მქონოდა არგენტინაში. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ბრაზილიაში. ბრაზილიაში იმიტომ, რომ შევხვდებოდი ნეიმარ ჯუნიორს. ჩემი სკოლა იმიტომ მეყვარს, რომ ყავს ძალიან კარგი მასწავლებლები და კლასელები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ლუკა ხუხუნაიშვილი. ყველაზე ცელქია გიორგი ირემაძე. ყველაზე ჭკვიანია ანასტასია გაბაიძე. ყველაზე მშვიდია ბარბარე წირყვავა. ყველაზე პერსპექტიულია თაზო ავალიანი.
მე ვარ ყველაზე მეგობრული. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია სოფო ვაჩნაძე, რადგან ის ძალიან მეგობრული, მშრომელი და მოსიყვარულე მასწავლებელია. სოფო მასწავლებელი იყო ჩემი დაწყებითების დამრიგებელი და ძალიან გული მწყდება, რომ ახლა აღარ მასწავლებს. სამაგიეროდ ახლა შეიძლება გამოვარჩიო საყვარელი მასწავლებელი და ეს არის თათია კუჭაშვილი. თათია მასწავლებელზე ყველა გიჟდება, იმიტომ რომ ის ძალიან ლამაზია, ძალიან ჭკვიანი და ძალიან მეგობრული მასწავლებელი. რო გავიზდები, მინდა გამოვიდე მხატვარი. ახლა მინდა ვიყო 6 წლის, იმიტომ რომ ვიქნებოდი პირველ კლასში და მეყოლებოდა ისევ ჩემი საყვარელი მასწავლებელი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ჩემი ძმა და ბებო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია ნიკოლოზი. ის არის ჯიუტი, ძელქი და ჭკვიანი. ჩემი აზრით ნიკოლოზი რო გაიზდება, გამოვა მათემატიკოსი. მამიკო არის ძალიან მეგობრული, შრომის მოყვარე და ყველა სურვილს მისრულებს. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, პრანჭია, მოსიყვარულე და შრომის მოყვარე. მე ვარ ლამაზი, ჭკვიანი, კეთილი და მხიარული. ვარ საშუალო დონის დიასახლისი. ასე იმიტომ მგონია, რომ სახლის დალაგება, საჭმელების გაკეთება მირჩევნია. ყველაზე კარგად გამომდის ყიყლიყოების გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. ყავს ძალიან კეთილი და სათნო ბებია და ძალიან ახალგაზრდულად გამოიყურება. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ვარსკვლავს დავიჭერდი ხელში. ყვავილებიდან მე ვგავარ ენძელას. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა, რა არის ჩემი ჰობი. ჩემი ჰობი არის ცურვა და ცურვა მასწავლა ბებომ. მანაც ძალიან კარგად იცის ცურვა და ცურვა ვისწავლე ერთ დღეში. და წყალი შემივიდა და ვეღარა მოვისუნთქე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას: რომელი ქვეყნის დედოფალი იქნებოდი? მე მაგალითად ვიქნებოდი საფრანგეთის დედოფალი. ბედნიერება არის სიხარული, სურვილების ასრულება და საყვარელ ადამიანებთან ერთად ცხოვრება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.